თბილისის ვოკალისტთა პირველი საერთაშორისო კონკურსის ოპერა კრაუნის პირველი ტური მიმდინარეობს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. კონკურსანტებს საერთაშორისო ჟიური უსმენს. პირველი ტური ხვალაც გაგრძელდება, მეორე ტური კი 3 მაისს გაიმართება. თბილისის ვოკალისტთა საერთაშორისო კონკურსში მსოფლიოს 20 სხვადასხვა ქვეყნის 50 ახალგაზრდა მომღერალი მონაწილეობს. კონკურსის გამარჯვებულების დაჯილდოებისა და დახურვის საზეიმო ცერემონია 5 მაისს გაიმართება. თბილისის ვოკალისტთა საერთაშორისო კონკურსი პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება. ჩვენ ქცეს პატივი, შეიძლება ითქვას ჩვენს ქვეყანას, ჩვენს იმ მომღერლებს, ვისაც სახელი გაუთქვა და მღერიანი თეატრებში, სწორედ ის დირექტორები ჩამოვიდნენ და შედან პირველივე ტურიდან ძალიან ბევრს გაუკვირდა, თვითონ ჟიურისაც რომერთმეთი ნახეს იქ. ჩვენ ამეთ ვამაყობთ, ეს არის ისტორიული მოვლენა. ასეთი კონკურსი, როგორც ტარდება საქართველოსი ვოკალისტთა კონკურსი, დღეს ეს ისუათია იმ შემადგენლობით ჟიურის, რომელიც გვყავს ჩვენ. ეს არის ძალიან დიდი პატივი საერთოდ საქართველოსადმი და ქართველ მომღერლებისადმი.